ეს ცვლილება დაგვეგმეთ იმიტომ რომ აღვენიშნა ერთი წლის და ვიჩვენი გამარჯვების ეს არის მარტო კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვება ეს იყო ძალიან ქართული ხალხის გამარჯვება და ჩვენ შესაძლებლობა ჩვენი შეხედულობით აღნიშნეთ ეს რაც შეეხება ამ წელს მე მგონია რომ ახალი მთავრობა დაბალ პროგრესულია და წინასგან რადიკალურად განსხვავებული თავის პოლიტიკური სივრცე შექმნა რაც შეეხება ბატონ გიორგი მარგველაშვილს ეს არის ის ისე ქართული ხალხის არჩევანი ეს არის ჩვენი კოალიცია ქართული ოცნების არჩევანი და ვარწამს რომ ის პირველი ვეტოში აუცილებლად გაიმარჯვებს ერთი წლის წინ იყო არჩევნები რა მე ვფიქრობ ძალიან ბევრი რაღაც შეცვალა ჩვენ ცხოვრებაში მოვედი აქ ჩემი მეგობრებიც ნახე ამ ადროულად ბევრი ამ ერთი წლის განმავლობაში არც მინახავს ადამიანებს რომ ამ ერთად შევიბძოთ მე არ ვარ ეს ქართული ოცნების წევრი თუმცა აი სამიშნის იმაში რომ მოვიდი და აღნიშნე ის რაც მოხდა ერთი წლის წინ მეგობრო ფიქრობ რომ როგორც მინიმუმ შეიძლება რომ ჩვენ ეხა შანსი გვაქვს რომ ვიყოთ უფრო ქვეყანა ვიძინობას და სიტყვას გადავცემ ღირსეულ ვიძინას ჩვენს პრემიერ-მინისტრს ბატონ ვიძინა ივანიშვილს. ისე ჩვენი გარჩეს მართლაცასაული მოახდინა. ის სიტუაცია რომელიც იყო როგორ ძალადობდა ხელისუფლება საკუთარ ხალხზე, როგორ ქონდა დაბალანსებული ყველაფერი და როგორ ქონდა თითქოს განაგრძობული და როგორ ავაყირავეთ ჩვენ ეს დაბალანსებული სიტუაცია და როგორ გძლოთ მოვაწყოთ და როგორი კარგი ორგანიზება გავაკეთეთ ამას უკვე ყველაფერს გავიხსენებთ მართლაც შეიძლება ერთმანეთს მიულოცოთ ჩვენი საყვარელი რეჟისორი როდრიგოს თურვა რამდენიმე დღით ადრე იყო მესამე უკვე მოსული 1 ოქტომბრამდე სამჯერ იყო მოსული და მეუბნება დაიცოდა ეგენ უსისხლო დაანწავლეთ სულ მეუბნებოდი როდრიგოს რომ ყველაფერს გავაკეთებთ რომ ჩვენ ყველაფერი მშვიდობიანად დავასრულოთ და მართლაც ეს მოახერხეთ ეს იყო ჩვენი დიდი სიმძლის გასაკვირი გაცნობთ რომ საქართველოს იქნება ბედნიერი ეს პრეზიდენტის პირობებში როგორც გიორგი მარგველაშვილი. მე ყველას მიულოცავ. ვულოცავ იმ ახალ საქართველოს, რომელშიც სოფლის მეურნეობა აღორძინებულია, რომელშიც დაცულია ყველა მოქალაქე სოციალურად, რომელშიც განათლება ბევრად უფრო თავისუფალი და ლიბერალურია, რომელშიც პოლიცია აღარ ატერორებს მოქალაქეებს, არამედ ზრუნავს უსაფრთხოებაზე და დაცულებაზე ყველა მოქალაქის. კიდევ ერთხელ ვულოცავ კიდევ ერთ წელს, რომელიც ასე გავიარეთ წარმატებით.